19 წლის ნიკოლ სალაზარმა საკუთარი ბიზნესი 2 წლის წინ დაიწყო. Თავიდან მინდოდა ფეხსაცმელების ბიზნესი დამეწყო, მაგრამ მივხვდი რომ ფეხსაცმელ შეკერვა არ ვიცოდი. ამის გამო დავიწყე იმაზე ფიქრი, რომ ისეთი რამ გამეკეთებინა, რაზე მუშაობაც ვიცოდი. Nicoli დღეს სხვადასხვა ადგილზე დროებით ჯიხურს დგამს და საკუთარ პროდუქციას ხედის. Ეს ძირითადად ფეხსაცმლის ბიჟუტერია, რომელსაც სკოლის მოსწავლე გოგონები ყიდულობენ ფეხსაცმლის დეკორაციის მიზნით. Nicolma ცოტა ხნის წინ ვებგვერდით შექმნა, სადაც საკუთარი პროდუქციის რეკლამას აკეთებს. Online პროფილის შექმნაში მას მეგობარი მეწარმე ეხმარება, რომელიც ასევე სკოლის მოსწავლეა და საკუთარი ფოტო ბიზნესი აქვს. Ორივე ახალგაზრდა ლოს-ანჯელესთან ახლოს ერთ-ერთ სკოლაში საზაფხულო პროგრამაში მონაწილეობს. ეკონომიკის მასწავლებელი ბრენდი კობი ამბობს, რომ მის მოსწავლეებს კარიერის შექმნაში შემოქმედებითი აზროვნების გამოყენება სასწავლეს. Მინდა იფიქრონ იმაზე, რომ არ არის აუცილებელი მათი კარიერა სტანდარტული გზით გამვითარდეს. მათ შესაძლებლობა აქვთ ისაკეთონ, რაც ძალიან მოსწონთ. ამაში კი შეიძლება შედიოდეს ფეხსაცმლის აქსესუარები ან ინოვაციური ზურგჩანთები. Ახალგაზრდების ამ ჯგუფის თითოეულმა წევრმა კონკურსი გაიარა და მათი ბიზნეს იდეები ექსპერტებმა შეაფასეს. ეს პროგრამა ლოს-ანჯელესთან ერთად ამერიკის სხვა უამრავ ქალაქში ყოველ ზაფხულს იმართება. Programașii munatilor mostaulului au zilit atât dubl și mostaulului a neogeahebi din modianda business-ul țarmoiebașii, profesiul își cevis mirebas stiloben. Ați hadeps Nadia Shahini, pe țarmoiebis staulebis kselis taromat genere. Mati umbraulesoba hutusani arari, si sin zilit atât is mostaulului arian romlepsat dubl nici nebiot. Tumce matka da trute sakutari business-i aitron, da sakutari și mostaulului conde. Programis განმავლობაში მათ ბიზნეს გეგმის დაწერა ევალებათ, ასევე უნდა აწარმოონ დანახარჯებისა და შემოსავლების ბუღალტრული ანგარიში. Ფინანსები და სწორი გათვლები განსაკუთრებით პირველი წლის განმავლობაში ყველაზე რთული საქმეა. Ბიზნესის წარმოებისას ყოველთვის ჩნდება ახალი სირთულეები და გამოწვევები, მაგრამ მოსწავლეების ეს ჯგუფი აცხადებს, რომ რისკზე წასვლა ღირს იმ საბოლოო შედეგად, რომელიც საკუთარი ბიზნესის ქონას მოაქვს.